ბიძინაევანიშვილმა გამოთქვა მზადყოფნის სურვილი პრეზიდენტთან ურთიერთობის კონსტიტუციის პრინციპების დაცვით. ოფიციალურ განცხადებაში ასევე დაგმობილია ძალადობის ფაქტები, რომლებსაც ადგილი ჰქონდა საჯარო ბიბლიოთეკის მიმდებარე ტერიტორიაზე და გთავაზობთ განცხადებას. Ქალაქო პროტესტის გამოხატვა, რაც კონსტიტუციით გარანტირებული უფლება უნდა იყოს მხოლოდ არაძალადობრივი და მხოლოდ კანონის ფარგლებში. Შინაგან საქმეთა მინისტრი ჩემი დავალებით ახორციელებს კანონით გათვალისწინებულ ღონისძიებებს მოძალადეთა და ძალადობის ინსპირატორთა გამოსავლენად და დასასჯელად. Მიმდინარეობს პოლიციის მოქმედებების ანალიზიც იმისათვის, რომ დაიხვეწოს მსგავს სიტუაციებში მისაღები ზომები. Უკეთეს იქნებოდა საქართველოს პრეზიდენტს გაეთვალისწინებინა უმრავლესობის წინადადება და ყოველწლიური მიმართვა გაეკეთებინა პარლამენტში. Parlamentis shenobashi ori odekviris shemdeg. Miukhedavad amisa minda aghvnishno rom prezidentis gamosvlashi ramdenime saquradghebo momenti shevnishne. Es ganzkhadebebi adre rom gaketebuli iqo zog gartulebas tavidan avitsilebdit. Kerzot prezidentma kartvel khalqs bodishi moukhada im shetsdomebistvis, rats tslebis ganmavlobashi daushva manda misma mtavrobam. Prezidentma aghiara isits rom gasul saparlamento archevnebshi khalqma samartlianat chamoartva mat zalaupleba da khalqis ndobis dasabrunneblad pirvel rikshi saqiroa წარსულის პრობლემების გაანალიზება და სწორი დასკვნების გაკეთება. Ახლა საჭიროა სიტყვიდან საქმეზე გადასვლა, რათა გაჩნდეს ნდობა მისი ამ და სხვა სიტყვებისადმიც.